ქაფესჯიოგლუების ლანდშაფტური ნახაზები. დაასრულე. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ლამაზია. ამიტომ არც კი ვნახავ. მაშინ არ ნახო. უკაცრავად. ცხოვრებაში პირველად ენდე ვიღაცას. მართლა თუ მენდობი, პირდაპირ ბატონ ემრეს გაუგზავნე. ეს არის ნდობა. ვნახოთ. ეფე კუთხეში მივამწყვდიე. მიხვდი? მივხვდი. ცრუობ. ხო, ამ საღამოს ვახშამზე დავოძახებ და ვაიძულებ ყველაფერი აღიაროს. ძალიან გვიანია. რა? ძალიან გვიანია. ძალიან გვიანია? რა? ამ საღამოს მასთან ერთად ვივახშმებ. რა არის გვიანი? მე ვივახშმებ ამ საღამოს მასთან ერთად. რა? რატომ? საქმის გამო? თუ რამე პირადია? ანუ რის საფუძველზე? გეტყვი. ეფე შენთან არ გამოტყდება, მაგრამ ჩემთან კი. ხომ გითხარი, რომ ვიპოვი მას, ვინც ეს გააკეთა? და ვიპოვი. კარგი, ოღონდ მხოლოდ ერთი პირობით დაგთანხმდები ამაზე. შეგიძლია არ დამთანხმდე. ჩემ სამყაროში ეგ შესაძლებელია, მე თუ დაგთანხმდები. თურმე ძალიან კარგად ხუმრობ. მე კი არ ვიცოდი. ტელეფონს ჩართულს დატოვებ, ყველაფერი რომ გავიგონო. საინტერესოა. ვის სამყაროში ცხოვრობ ამდენი ხანი? მაშინ უნდა მიიღო ის, რასაც გაიგებ. სატვირთო. თვითმფრინავი. როგორ ხარ? კარგად. შენ? მეც კარგად. ძალიან მოვდუნდი. მშენებლობის თემა მოვაგვარეთ. სასამართლო საქმეც გაუქმდა. ძალიან მაგარია. ფიქრობ, სერქანი არ დატოვებს ამ საქმეს ისე. ცდილობს იპოვოს ის, ვინც ამაშია გარეული. ხო, და იმედი მაქვს, რომ ეს ეფე არ იქნება. მომისმინე. რა? ნეტავ მალე დასრულდეს ეს დღე. სახლში რომ წავიდეთ. ძალიან ბედნიერი იქნები სახლში რომ მოხვალ, იმიტომ რომ სიურპრიზი მაქვს შენთვის. რას ამბობ? ახლა კიდევ უფრო ავღელდი. ცოტა დრო მჭირდება, ამიტომ სჯობს ცოტა დიდხანს შეყოვნდე. კარგი. ყველაფერი შესანიშნავად არის. ყველა მიცის ჩვენი ურთიერთობის შესახებ. ერთად დავიწყებთ ცხოვრებას. ხო მშვენიერია. დიახ. ერთი პატარა დეტალის გამოკლებით. მაშინ ხელებს გიკოცნი, დროებით. ყველაფერი ისე იქნება, როგორც შენ გინდა. მე მოვაგვარებ. მიდი, დროებით. ვაგვარებ. Ben çıkıyorum. მე გავდივარ. შენ რას აპირებ? Ben bu akşam ამ საღამოს რესტორანში ვივახშმებ. Yalnız mı? მარტო? Evet. დიახ. Yani უფრო şöyle, სწორად ედას და ეფეს უნდა ვუთვალთვალო. Eda ve Efe'yi izleyeceğim. Eda'yı mı ედას Efe'yi mi? თუ ეფეს? ეფეს. Ben de თუ geleyim გინდა მეც istersen წამოვალ yalnız შენთან ერთად. მარტო რომ არ იყო. Tabii. კარგი. Nasıl istersen. თუ გინდა შეიძლება. Efe yaptı mı ეფე gerçekten მართლა böyle bir şey? გააკეთებდა ასეთ რამეს. Evet. დიახ. მანქანაში. Gelsene იქნებ benimle. ჩემი მანქანით წავიდეთ. Şimdi iki araba gitmek saçma სულელურად გამოვა ორი მანქანით წასვლა. Olur. კარგი, მართალი ხარ. წამოდი. Suzan. სუზან, Buyurun Serkan გისმენთ ბატონო სერქან. Şimdi ეს ედას ლანდშაფტის ნახაზებია. შეგიძლია ბატონ ემრეს გადასცე. Lütfen ulaştırabilir misiniz? ცხადია. ოღონდ უცხო თვალის გარეშე. Teşekkürler. არ იყელვოთ. მადლობა. Teşekkür ederim. მადლობა. Sağ ol. მადლობა. Tertemiz oldu. საინტერესოა რა მოხდება. მოვედი. Hoş geldin. კეთილი იყოს. O elindekiler ეს ne რა öyle? მოიტანე? Akşam maç var დღეს საღამოს მატჩი იქნება. Beraber მეგონა izleriz ერთად diye ვუყურებდით. Düşünmüştüm buraya ne oldu böyle? აქ რა მოხდა? Yoga. იოგა. Yoga. იოგა? Yoga matlarını ღალიჩები koydum. დავაფინე იოგისთვის. Birlikte yoga yaparız diye ვიფიქრე, რომ ერთად ვივარჯიშებდით. წვილის ვარჯიშები. ყოველთვის ახსენებდი ხოლმე, არა? İyi düşünmüşsün de. კარგად მოიფიქრე. Arada მაგრამ არ televizyon შეიძლება falan ზოგჯერ ტელევიზორსაც უყუროთ. Yani საღამოს akşam მატჩი maç var იქნება. ya. Bak, წარმოიდგინე, რომ ეს ადაპტაციის პერიოდია. ასეთი გარდატეხა შეიძლება მძიმე აღმოჩნდეს ჩემი სამყაროსთვის. Televizyon yatak ტელევიზორი odasına საძინებელშია. წადი და მოიტანე. Ha bunları da bir პარკებიც მე დამიტოვა. ეს ყველაფერი მე მერგო. Ay, en son kariyer yapıyordum საერთოდ, ben. რატომ ვაწყობდი ჩემს კარიერას? Aydan Hanım gerçekten ქალბატონო sizinle აიდან, gurur duyuyorum. მართლა ვამაყობ თქვენით. ის რაც დღეს გააკეთეთ, აღემატება ყველა შექებას. მართლა? Ay, teşekkür მადლობა. Hala etkisindeyim. ჯერ კიდევ შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. ჩემს შვილთან წავედი სახლში. Çok da იმედია, ზედმეტი არ მომივიდა. არა, თავი ისევ ხელში აიყვანეთ, მაგრამ არ დაგვავიწყდეს ქალბატონი ედას წვლილი. Eda Hanım'ın katkılarını da unutmayalım. Asla. არასდროს, Onun hakkını არასდროს არ kesinlikle დავივიწყებ, რაც გააკეთა. Şeytan tüyü var ya. უბრალოდ ეშმაკია. სჯობს ანგელოზი უწოდოთ. ხო, ანგელოზი სჯობს. ფეხებში მიბჟუის. ჩემს ცხოვრებაში საუკეთესოდ ვივარჯიშე. En yoğun antrenmanını yaptım. Belki შეიძლება ben de onu ვნახო. görebilirim. Tam da onu ზუსტად ამის თხოვნა მინდოდა. ნახე, ნახე, ვიდეოც არის. Videosu da var. Görüyor musun? ხედავ როგორია. Nasıl? Kaslar კუნთები yavaş იკვეთება yavaş უკვე. belirmeye başlamış değil mi? ნახე. Bak. Ha, eski მგონია halinde olur mu? ძველებურად მექნება. Bu kim ha? ეს ვინ არის ალფთექინ? Onur Hoca. მწვრთნელი ონური, ხომ გითხარი? Onur Hoca bir kadın. მწვრთნელი ონური ქალია? კი. Evet. Ne güzel, bravo. მშვენიერია, Çok ბრავო, ძალიან მიხარია. Bak. ხედავ, ყოჩაღი ვარ. ძალიან კარგია. Yani ah, çok iyi ya. მაგარი ვარ. Sen bir şey რაღაცას ამბობდი? Tayt çok yakışmış. ძალიან გიხდება სამოსი. ხო, მწვრთნელმა ონურმაც იგივე მithხრა. მართლა? არა. İma ettim. რაზე მიანიშნებ? არაფერს. Anlamadım. ვერაფერი გავიგე, მაგრამ კარგი. Çok yorgunum. ძალიან დავიღალე. შხაპი უნდა მივიღო. Tabii. აბა რა, Duş al. შხაპი მიიღე. Niye söylemedin? რატომ არ უთხარით? Bir süre daha არ გაიგოს რაღაც პერიოდი. Sakın არ söyleme. გაბედო და არ უთხრა. Yemeğini beğendin mi? მოგწონს ვახშამი? შესანიშნავია. ნახე, ყველაფერი შენზე სწრაფად მივირთვი. შემწვარი კარტოფილის წყალობით. მზარეულმა ჩემი გული დაიპყრო. გემრიელად მიირთვი. მადლობა. Bugün çok zor დღეს ძალიან რთული დღე იყო, არა ედა? Serkan როდის Bolat'la არის hangi gün მარტივი kolay? სერქან ბოლათთან? Bu aralar sizin სხვათა შორის როგორც ჩანს ძალიან ცუდი ურთიერთობა გაქვთ, არა? კი, Şöyle söyleyeyim. ასე ვიტყვი. Bana bir gram ის ვინც არ güvenmeyene მენდობა, არც ben მე hiç ვენდობი. გენდობი. Serkan yemeğine სერქან, dokunmadı საჭმელს bile. საერთოდ არ მიკარები ხარ. რაზე საუბრობენ? არაფერზე, არაფერზე. Hiç bana მადიდებს, კარგ რაღაცეებს ამბობს. Kendisi. Bu arada და კიდევ, დღეს შესანიშნავად გამოიყურები. Teşekkür ederim. მადლობა. Eda, ედა, özel olmayacaksa პირადული sana თუ bir არ şey არის, sormak რაღაც მინდა გკითხო. İstediğini კარგი, sor Efe'ciğim. შეგიძლია მკითხო. რატომ დაშორდით შენ და სერქანი? İşi her მისთვის şeyden önemliymiş. სამსახური ყველაზე მნიშვნელოვანია. Ben de engel oluyorum. მე კი დაბრკოლება გავხდი. Sen ciddi misin? სერიოზულად? Serkan çok სერქანი ciddi bu ძალიან konuda. სერიოზულად უდგება ამ საკითხს. Yani senin gibi შენაირ გოგოს მხოლოდ იმიტომ დაშორდა, რომ სამსახურზე კონცენტრირდეს, ეს ხომ სიგიჟეა? Serkan, სერქან, sakin olur შეგიძლია musun? დამშვიდდე. Ne რაზე konuşuyorsun? საუბრობენ? Bir de bana deli კიდევ diyor. მე მეძახის გიჟს. Sen hem ძალიან çok ჭკვიანი, akıllısın, ნიჭიერი hem და çok yeteneklisin, ლამაზი ხარ. güzelsin. Yani ანუ Teşekkür ederim. მადლობა. Bunları duymak çok güzel. სასიამოვნოა მის მოსმენა. Umarım ben de bir gün იმედია değerimi ერთხელაც bilen მეც biriyle ვიპოვი მას, karşılaşırım. ვინც სათანადოდ დამაფასებს. Bulurum ხო elbet ya. ვიპოვი, არა? სერკან, სერკან, istersen თუ გინდა იქნებ წავიდეთ. არა. Serkan'la çalışmak მართლა gerçekten ძალიან çok რთულია zor. სერქანთან მუშაობა, ძალიან. Ama iyi ki მაგრამ sen კარგია varsın. შენ რომ ხარ. შენი არსებობა ამარტივებს ყველაფერს. ყველაფერს შეეგუები შენს გამო. Seninle çalışmak მე da კი çok zevkli. მსიამოვნებს შენთან İyi ki მუშაობა. varsın. ჩემი უფროსი ხარ. კარგია რომ არსებობ. Bu arada Serkan სხვათა შორის bana da სერქანი bayağı ძალიან ჩაიციკლა ჩემზე. Bayağı taktı. ძალიან ჩაიციკლა. Dur ben şunu bir arayayım bakayım. მოიცადე, დავურეკავ. Meşgul çalıyor. Biriyle დაკავებული konuşuyor აქვს, როგორც ჩანს ვიღაცას ელაპარაკება. Ya უეჭველი რომელიღაცა kliენტს ესაუბრება. kesin bir müşteriyle არასდროს არ konuşuyordur ჩუმდება yani. მისი ტელეფონი. Hiç telefonu susmuyor შრომის ki. მოყვარეა. İşkolik. არ გათიშო, არ გათიშო. დამირეკე. Eda bu arada ედა, სხვათა შორის ben bir şey sormak istiyorum. რაღაცაზე მინდა დაგელაპარაკო. Serkan როგორ ფიქრობ, bu çatı ვისზე აქვს çökmesi ეჭვი სერქანს meselesiyle ilgili სახურავის ჩამონგრევასთან sence kimden დაკავშირებით? Senden. შენზე. Yani muhtemelen. ალბათ, არ ვიცი. Bilmiyorum. მაგრამ Ama yazıcının მეხსიერების hafızasını ბარათის kurtardılar. მონაცემები აღადგინეს. Yani yarın ხვალ her şey belli გაირკვევა olur. ყველაფერი. Senin yapmadığını დამშვიდდება, anlayınca da როცა rahatlar. გაიგებს, რომ ეს შენ არ გაგიკეთებია. Benim ამასთან bu konuyla დაკავშირებით ilgili უნდა Serkan'la დაველაპარაკო konuşmam სერქანს. gerekiyor en kısa sürede. უახლოეს მომავალში. Ne konuşacaksın? რაზე უნდა Bir şey mi დაელაპარაკო? biliyorsun çatının სახურავის çökmesiyle ilgili? ჩამონგრევასთან დაკავშირებით იცი რამე? İkinizle de konuşacağım. ორივეს დაგელაპარაკებით ედა. Söz. გპირდებით. Peki. კარგი. Buna bakmam lazım. უნდა უპასუხო ედა. İzninle. შენი ნებართვით. Ne var? რა გინდა? თავს რის უფლებას აძლევ? Ne konuda? რას გულისხმობ? რატომ გათიშე ტელეფონი? Seni aradı. შენ დაგირეკა. Anlamasın diye გავთიშე, რომ ვერაფერს მიმხვდარიყო. კარგი, მაგრამ ახლა შეგიძლია დამირეკო. არა, არ დაგირეკავ. Bundan sonrası პირად ikimizin თემებზე arasında. უნდა ვისაუბროთ. ეგ რას ნიშნავს? როგორც ჩანს, ჩემზე სათქმელი აღარაფერი გაქვს. Dünya სერქან, sandığın gibi senin სამყარო არ etrafında ბრუნავს dönmüyor შენს Serkan. გარშემო. Biz ortak noktalarımızdan საერთო კვეთის bahsediyorduk. წერტილებზე ვსაუბრობდით. საერთო კვეთის? ასეა. რა? Ben görevimi yaptım. ჩემი საქმე შევასრულე სერქან. რა? შენი საქმე ჯერ არ დამთავრებულა. Ben görevimi მე დავასრულე ჩემი საქმე, არ იღელვო. ვთქვი, რომ მეხსიერების ბარათზე მონაცემები აღდგენილია. ვუთხარი, რომ ხვალ გაირკვევა ყველაფერი. ახლა კი შენი ნებართვით ეფეს დავუბრუნდები. სხვათა შორის, Efe seninle ეფეს yarın bir şey შენთან konuşacak. დალაპარაკება უნდა. რაზე უნდა დამელაპარაკოს? გემრიელად მიირთვით შენ და სელინმა. ედა მომისმინე? ახლა მაგიდასთან დავჯდები. მერე სელინს ტაქსით გავუშვებ. მერე კი თავს მოვიკატუნებ, თითქოს შენობაში შემოვდივარ და თან გირეკავ. Mekana giriş yapacağım. კარგი? Tamam mı? O yüzden ამიტომ uzatma. დესერტს აღარ მიირთმევ და აქედან ჩემთან ერთად წამოხვალ. Çıkacaksın buradan. Ya იქნებ bekletme არ sen. ვალოდინო. Eda ედა, senin რა benimle პრობლემა derdin გაქვს ne? ჩემთან? Seninle რა derdim mi ne? პრობლემა მაქვს შენთან? Ya ben seni სელინ, anlamıyorum. არ მესმის შენი. Bir ხან öylesin, ისეთი ხარ, bir böylesin. ხან ასეთი. Nasıl bir insansın? როგორი ადამიანი ხარ? Konu Serkan değil mi? სერქანს ეხება? Konu her zaman ეს ყოველთვის Serkan'mış. სერქანს ეხებოდა. Serkan'a ყველა hala მიცის, რომ aşık ჯერ olduğum კიდევ gün ის gibi გიყვარს. ortada. უკაცრავად? Yanlış bir şey რამე mi söyledim? არასწორად ვთქვი? Ben de ყველაფერი ვთქვი. Efe'nin ახლა კი yanına gidiyorum ეფესთან zaten. ვბრუნდები. Benle uğraşmayı მიხარია bırakıp რომ შემეშვი mantıklı bir და hedef უფრო bulmana შესაფერისი სამიზნე აირჩიე. Selin ben seninle სელინ, უბრალოდ uğraşmıyorum. რამდენიმე კითხვა დაგისვი, Sadece birkaç soru მაგრამ sordum. შენზე დრო რომ დამეკარგა, დარწმუნებული იყავი, გეცოდინებოდა. Seninle uğraşsaydım emin ol bilirdin. Yani bu uğraşmamış halim. Yemek derken ვახშამი რომ ვახსენე, ეს ამ მიგულისხმია. რატომ? ისეთ მაგიდასთან დაგპატიჟე, სადაც ამ ქალაქის უგემრიელესი კერძები დევს. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვი. ჯერენ, დიდი მადლობა. უარი რომ არ მითხარი და მოხვედი. Ne demek Ayfer რას ამბობ ablacığım, her დაო აიფერ, zaman. სიამოვნებით. Yani Ferit Bey, ფერით, ben böyle გიждები gençlerle ახალგაზრდებთან vakit დროის geçirmeye გატარებით. მაინტერესებს, რა ხდება მათ ცხოვრებაში. Merak კითხვებს ediyorum, ვუსვამ onlara sorular ხოლმე. soruyorum filan. ახლა ვერ შეამჩნევ ისე მოუყვები შენი ცხოვრების მთელ ისტორიას, ოღონდ არ შეგეშინდეს. Kendine. Korkma, tamam mı? არ ვიცი. მაგალითად მაინტერესებს, რას ფიქრობთ ურთიერთობებზე? Ya ben hayatım boyunca მთელი ჩემი ცხოვრება ვეძებდი ადამიანს, რომელსაც ძალიან შევიყვარებდი. ვიპოვე კიდეც. Ama anladım ki მაგრამ მერე მივხვდი, რომ ეს ის ადამიანი არ არის, რომელსაც ვეძებდი. ანუ ადამიანი მჭირდება, რომელსაც ვეყვარები. ჩემთან ერთად ცხოვრებას გაინაწილებს. ასეთია ჩემი მოლოდინები ურთიერთობებისგან. Diye bir gülme geliyor bana. ხანდახან ისე მინდა გავიცინო. მოულოდნელად მინდება გადახარხარება. ქორწინებას თუ არ გავითვალისწინებთ, შეიძლება გული აგვიჩუყდეს. ანუ ვფიქრობ, რომ ადამიანის ქორწილში მიტოვება მიუღებელია. İnsanı nikah masasında terk etmek çok yazık bir şey ya bence. მელო. მელო. წადი ნახე რას აკეთებს ჩვენი ნამცხვარი. წავალ შევამოწმებ, თორემ ბატონ ფერიდს შევამოწმებ. Bu arada Melo haklı. ცხადია, მელო მართალია იმ დღეს, ცუდად მოვიქეცი. Yine de tabii ki. უბრალოდ მელოს ყველაზე დიდი შიშია, რომ ქორწილის დღეს არ მიატოვონ. თქვენ კი გაუმკლავდით ამ ყველაფერს და ცხოვრებას აგრძელებთ. მაგრამ მას არ ეშველა. ჯერ კიდევ ნერვიულობს. ყურადღებას ნუ მიაქცევ. ასეთია ცხოვრება. არასოდეს არ იცი რა მოხდება. მართალია. სერქან, აქ ედას თუ ეფეს სათვალთვალოდ მოვედით. უგაცრავად რა? ვიცი რომ ედას დაშორდი, მაგრამ ჯერ კიდევ მისი გავლენის ქვეშ ხარ. გავლენის? დიახ, მარტო მას შეუძლია გიბრძანოს. უცნაური არ არის? İlginç, evet. უცნაურია და ორიგინალურად გამოდის. Ve orijinal oluyor kendisi. Sal şunu oradan. და Sal gidiyor adam. და არტყი ძმაო, მიდი, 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 მიდი. რა ფეხბურთია? რა ფეხბურთია ეს? რა ფეხბურთია ღვთისგულისათვის, ასე როგორ შეიძლება? Hakemlik falan. Engin. ენგინ, Ne? რა? Maçın sesini ტელევიზორს ხმა დაუწიეთ და ახლა შენ ყვირი. Ya şey უბრალოდ ცოტა ავღელდი. Şey yapma. მოდი შგიხდი. Yoga იოგით ვარ დაკავებული. Tamam. კარგი. Tamam. კარგი? კი. Sakin. მშვიდად. Tamam. Sen კარგი, yapma. მშვიდად ვიქნები. Ama მაგრამ ფირილ, ფირილ, ვერაფერს ვერ ვხედავ. მეორე მხარეს გააკეთე ეგ ვარჯიშები. არ შეიძლება? ფირილ, გოლს გავუშვებ. ენგინ. იოგით ვარ დაკავებული დასამშვიდებლად და პოზიციებს ვკარგავ. Biz şu ayrı eve მოდი დავფიქრდეთ ერთად ცხოვრებაზე. დღის წესრიგში დავაყენოთ და თათბირი ჩავატაროთ, კარგი? ოღონდ ჯერ არა. მერე ჩავატაროთ. Şu an değil. ახლა არა. Geldiler bana. Ben gidiyorum ახლა şu an. მივდივარ. მოვრჩი. Gittim ben. მივდივარ. Sen bitirdin mi? მორჩი? Bitti. მორჩი. Ben de yemeyeceğim. მეც აღარ გავაგრძელებ. იქნებ წავიდეთ. კარგი. Tamam istersen ben თუ გინდა ტაქსით გაგიშვებ და დავიშლებით. Öyle ayrılırız. Olur ama კარგი. aynı yere მაგრამ gideceğiz, ერთსა და იმავე ადგილას არ მივდივართ? Bir yere შემიძლია დაგელოდო. gerek yok. არა, არ ღირს. Benim başka işlerim var. გვიან მოვალ. საქმეები მაქვს. Çok güzel bir geceydi. მშვენიერი საღამო იყო. მადლობა. Benim için de öyleydi. ჩემთვისაც. Hesabı იქნებ ანგარიში მოვითხოვოთ. შეიძლება, მოვითხოვოთ. Hesabı alabilir miyiz? ანგარიში თუ შეიძლება. ახლავე ბატონო. Bu arada yapalım bunu ara sıra. შეგვიძლია დრო და დრო ერთად ვივახშმოთ. სამსახურის გარდა ყველაფერზე ვისაუბროთ. სამსახურზე საუბარი გამოგვივიდა. არა უშავს. Teşekkürler. მადლობა. Olmaz. არ შეიძლება. Eda lütfen. ედა გთხოვ, hesabı ანგარიშს öder. კაცი იხდის. O ne demek რას ya? ნიშნავს ez? Biz iş თანაც arkadaşıyız კოლეგები ayrıca. ვართ. Alabilir miyim? შემიძლია Bizde ვნახო. böyle ჩვენთან ასე ხდება. Kusura bakma მაპატიე ეფე, Efe'ciğim. მაგრამ ჩვენთან Bizde de ასე böyle არ ხდება. Oldu o zaman size iyi akşamlar. კარგი ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა, დროებით. Görüşürüz. დროებით. ნახე, ნახე როგორ დახდის. Evet Ayfer დიახ, დაო აიფერ. ახლა მითხარი, ფერითი როგორ მოგეწონა? როგორ მომეწონა? კარგი ბიჭია. მაგრამ დაშორების ცეცხლი არ ჩამქრალა მის გულში. ანუ არ ვფიქრობ, რომ მზად არის ახალი ურთიერთობისთვის. Tüh tüh. ეს რა? Ya bu nasıl yorum კომენტარია? ya? Ne nasıl yorum ya? რა კომენტარია? ჩვეულებრივი კომენტარია. Bak bir şey söyleyeceğim. Ben ღმერთო şimdi şöyle ჩემო, kafamın იცით içine რას küçük გეტყვით? tur attım. კარგად დავფიქრდი და რაღაც მოვიფიქრე. იქნებ დაკითხვის სკამშია პრობლემა. იმიტომ რომ ვინც არ უნდა დაჯდეს, ყოველთვის რაღაც პრობლემაა ხოლმე. აი ნახე, მოვიდა სერქანი და ხელშეკრულების პრობლემა გაჩნდა. მოვიდა ქაანი, ღმერთმა არ ქნას ასეთი სახლში შემოუშვა და მატყუ არ აღმოჩნდა. ამ ფერითმა ქალი მიატოვა ქორწილში. წითელი კალმით ვუსვამ ხაზს. ვფიქრობ, რომ ამ სკამშია პრობლემა. Koltukta olmalı. Koltukla alakası სკამი აქ არაფერ შუაშია. Sorun პრობლემა sizin თქვენს არჩევანშია. seçimlerinizde. Çekil. გაიძიეთ. Çekil. გაიძიეთ. ჩვენში? O zaman yani sorun ესე იგი, პრობლემა bende mi? Bende ჩემშია? mi olmuş oluyor sorun? Yok sorun sende değil de. არა, პრობლემა შენში არ არის. ვფიქრობ, პრობლემა ამ სკამშია. მოდით, ეს სკამი გადავაგდოთ. გადააგდე. იქ მეორეც გვაქვს და ის დავდგათ. მაინც ვერაფერს გაიგებს. ახლავე მოდით სამზარეულოში. Serkan? სერქან. Beni şaşırtıyorsun. გამაკვირვე. hayırdır? რა ხდება? Eda'yı almaya ედას მოვაკითხე. Neden? რატომ? იმიტომ რომ სალაპარაკო გვაქვს. Konuşacaklarımız var ve seni eve bırakacağım. სახლამდე მიგაცილებ. კარგი. Ben de seni aradım მე კი ama გირეკავდი, მაგრამ დაკავება ქონდა. Seninle konuşmak istediğim რაღაცაზე şeyler უნდა var. დაგელაპარაკო. Vaktin olduğu bir ara. როდის გეცლება? Konuşalım. დავილაპარაკოთ. Şimdi burada mı? აქ? Neden olmasın? რატომაც ara? Peki. კარგი. Zaten მინდა რომ მედამაც söyleyeceklerim გაიგოს ეს. istiyorum. Yazıcının მე შევცვალე ayarlarından ნახაზებში ციფრები. Ne? რა? Yazıcının როდესაც ayarlarıyla პრინტერის oynarken პარამეტრებს ვცვლიდი, შეცდომა მოხდა. Ve sonra მერე რაც მოხდა კი işte იცი. bildiğin gibi. Çatısı çökene მანამ kadar სანამ სახურავი არ ჩამოინგრა ვერ ben de fark შევამჩნიე. etmemiştim. მაგრამ ახლა მოინდომე თქმა. რატომ? Neden? Hatayı ვიფიქრე, უფრო ლოგიკური იქნებოდა ჯერ შეცდომის გამოსწორება და მერე თქმა. şey olduğunu düşündüm. ემრესაც Emre'yle de ვესაუბრე. konuştum. მან იცის. Bilgisi var. თუ გინდა შეგიძლია დაელაპარაკო და შეამოწმო. ასეთი სитуაციაა. Ama tabii sen de biliyorsun bir ხომ იცი რომ შეცდომას მნიშვნელობა არ აქვს ფურცელზე? Biliyorum. ვიცი. Bu konuda elimden gelen her დარწმუნებული şeyi იყავი რომ ყველაფერი გავაკეთე რაც შეიძლებოდა. ყველაფერს აკეთებ, ხო? რამხელა ამბავი გავრცელდა ჩემზე. სერქან. Serkan bak. სერქან მომისმინე. Biliyorum bir ვიცი hataydı შეცდომა იყო და ve ვწუხარ. gerçekten bundan dolayı ყველაფერს pişmanlık გავაკეთებ ამ შეცდომის გამოსასწორებლად. Ben bu durumu როგორც შენი telafi სახელით, etmek ისე ჩემი სახელით. için hem kendi adıma, იმიტომ რომ მეც ამ çünkü ben de bu ჰოლდინგის holdingin ნაწილი ვარ. parçasıyım. ეს Hem de senin იცოდე. adına elimden gelen ne varsa yapacağım. Bunu bil yeter. Bence ვფიქრობ, sen artık უმჯობესია kendine ახალი yeni bir კომპანიონი ortak იპოვო. bulabilirsin. Ya da ne yapsanız? მომისმინეთ. Yarın mı konuşmaya იქნებ devam ხვალ etseniz? გააგრძელოთ ეს საუბარი. Çünkü burası იმიტომ რომ uygun bir yer ეს değil. არ არის შესაფერისი ადგილი ამ საუბრისთვის. თანაც მან აღიარა. başkası biliyor mu? კიდევ ვინმე მიცის ამის შესახებ. Dediğim gibi. როგორც უკვე გითხარით, ემრე მიცის. Ona az önce bir ცოტა mail ხნის atıp წინ her şeyi მეილი itiraf გავუგზავნე, სადაც ყველაფერი ვაღიარე. Maili sana da მეილი gönderdim. შენც გამოგიგზავნე, თუ გინდა İstersen შეგიძლია oradan kontrol შეამოწმო. edebilirsin. Peki. კარგი. İyi akşamlar. კარგად იყავით. Evet, bence მაშ ასე უმჯობესი იქნება ახალ სამსახურს თუ იპოვ, იმიტომ რომ ამ მომენტიდან ეფე აქმანი ჩვენი ცხოვრებიდან წავა. çıkmış oldu. İnanmadın არ değil mi? დაიჯერე ხო? Hiçbir cümlesiyle. არც ერთი სიტყვა. Yani köşeye უბრალოდ sıkıştı, კუთხეში მიამწყვდიეს და აღიარა. Tebrik ederim. გილოცავ. Yine haklı ისევ çıktın. მართალი აღმოჩნდი. Gidebilir miyim შემიძლია artık ben? წავიდე. Zaten Selin თანაც seni evde სელინი bekliyordur. სახლში გელოდება, O yüzden iyi ამიტომ geceler. ღამე მშვიდობისა. Ben seni ედა, შეიძლება სახლამდე მიგაცილო. ve evet, სელინი senin სახლშია, evde მაგრამ ama Senin სელინი შენ სახლშია. neden olduğunu მშვენივრად იცი gayet iyi რატომაც არის biliyorsun, ჩემ yanlış bir სახლში. anlaşılma olduğu ხომ იცი için. რაც მოხდა? Senin evinde. შენ სახლშია. İyi geceler. ღამე მშვიდობისა, სერქან. ედა. რა? ჩუმად. Ne? რა? ედა. Eda, რა? sakin olur musun? დამშვიდდი. Ne istiyorsun? რა გინდა? Yani bu mu derdin? ეს არის შენი problema. Ne olsun derdin? სხვა რა უნდა იყოს? Asıl senin შენ რა derdin ne პრობლემა ya? გაქვს? Hem eski გინდა რომ sevgilim შენი yanımda ყოფილი olsun შენს ama გვერდით იყოს და hayatıma თან sokmayayım. Öyle შენს mi? ცხოვრებაში არ უშვებ მას. Ya bu ედა. nasıl bir rahatlık? ეს რა სითავხედეა? Biraz ცოტა ჩუმად. sessiz ol. Olamam. არ შემიძლია. რა შეიცვლება სელინა ჩემთან რომ იცხოვროს? Kalsa ne olacak? აბა რა. Tabii ya. Umurumda değil, ჩემთვის ne რა olacak ki? მნიშვნელობა აქვს? Ya sen რა beni შეიცვლება? kıskanıyorsun bir yandan, ჩემზე bir yandan ეჭვიანობ karşıma და ამ geçmiş დროს eski დაჯექი sevgilinle შენს yemek ყოფილთან yiyorsun. სავახშმად. Bu nasıl bir rahatlık ეს რა ya? თავხედობაა? Biraz გთხოვ, ცოტა ჩუმად. Olamam. არ შემიძლია. Ve საიდან მოიტანე რომ ვიეჭვიანე? Nereden çıkardın pardon? Ha. Kıskanmıyorsun. ესე იგი არ გიეჭვიანია? Peki. კარგი. Kıskanma არ o zaman. იეჭვიანო. Çünkü bundan იმიტომ რომ sonra ამ karşında იერიდან bambaşka სხვა bir Eda ედას ნახავ, göreceksin sen. სერქან. O ne demek? რას გულისხმობ? Sen hayatına შენი güzelce ცხოვრებით devam ხომ ediyorsun ya. აგრძელებ ცხოვრებას? Eski sevgilin შენი sen. ყოფილი შენთან ცხოვრობს. Ben de hayatıma ეს devam იმას edeceğim ნიშნავს, რომ მეც გავაგრძელებ საკუთარი ცხოვრებით ცხოვრებას. მამამ მშვიდობის სერქა. ედამ. რა? ჩუმად. რა? ედა. რა? დამშვიდდი. რა გინდა? ეს არის შენი პრობლემა. სხვა რა უნდა იყოს? შენ რა პრობლემა გაქვს? გინდა რომ შენი ყოფილი შენს გვერდით იყოს და თანაც შენს ცხოვრებაში არ უშვებ მას. ედა. ეს რა სითავხედია? ცოტა ჩუმად. არ შემიძლია. რა შეიცვლება სელინმა ჩემთან რომ იცხოვროს? აბა რა? ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს? რა შეიცვლება? ჩემზე ეჭვიანობ და ამ დროს დაჯექი შენს ყოფილთან სავახშმოდ. ეს რა თავხედობაა? ხო, ცოტა ჩუმად. არ შემიძლია. საიდან მოიტანე? საიდან რომ ვიეჭვიანე? ესე იგი? არ გიეჭვიანია. კარგი. არ იეჭვიანო. იმიტომ რომ ამ იერიდან სხვა ედას ნახავ, სერქან. რას გულისხმობ? შენი ცხოვრებით ხომ აგრძელებ ცხოვრებას? შენი ყოფილი შენთან ცხოვრობს. ეს იმას ნიშნავს, რომ მეც გავაგრძელებ საკუთარი ცხოვრებით ცხოვრებას. ასე ნუ იქცევი. როგორ ნუ ვიქცევი? აბა რა გეგონა? გეგონა მთელი ცხოვრება ვიჯდებოდი და შენზე ვიფიქრებდი? ამ იერიდან ნახავ, სერქან. რას ნიშნავს ცხოვრებას გავაგრძელებ? რას იზამს? სხვასთან იქნება, სხვა კაცთან, შენთან არა? არ ვიცი, ასე თქვა. ეგ როგორ? ცხოვრებას გააგრძელებ. როგორ გააგრძელებ ცხოვრებას? როგორ მოხდება ეგ? ანუ, სხვა შეყვარებულს გაიჩენ? რა თქმა უნდა არა. იქნებ გაბრაზებულმა თქვა ასე. ის ხომ გაბრაზებულია ჩემზე და ამიტომაც თქვა. ასე იმიტომ თქვი, რომ გაბრაზებული ვიყავი მასზე. ძმაო, თუ დავფიქრდებით, ერთის მხრივ გოგონა თავისუფალია. შეუძლია ყველაფერი გააკეთოს, რაც უნდა და შენ ვერ ჩაერევი ამაში. ბოლოს და ბოლოს თავისუფალი ხარ, ვერავინ ჩაერევა შენ ცხოვრებაში. იქნებ სცადო. არა, არა მგონია. არა. იქნებ გარშემო მიმოიხედო. ბოლოს და ბოლოს ედა თუ მიმოიხედავს გარშემო მაშინ? არ შემიძლია. ახლა მსგავს ალბათობაზე ვლაპარაკობ. ბოლოს და ბოლოს ლამაზი გოგოა. მსგავსი აზრებით არ იხედება აქეთ-იქით, მაგრამ თუ მიმოიხედავს, მაშინ სერქანის გარდა სხვას ვერავის შევხედავ. ჩაის დავადგამ. ოღონდ მსუბუქი. ვიცი მელო როგორი ჩაი გიყვარს. ძალიან კარგი იდეა მაქვს. Çok iyi fikrim var. Bak. მისმინეთ. იცი რა გავაკეთოთ? ედა სხვას ვერ შეხედავს, მაგრამ რა მოხდება სერგანი თუ ვერ გაიგებს ამას? მოდით თაყვანისმცემელი გამოვუგონოთ. ეგ როგორ? როგორ და? მთელი ჩემი ცხოვრება ამით ვიყავი დაკავებული მეგობარო. ახლა კი მომისმინეთ. კეთილი იყოს. მოდი ერთად ვუყუროთ ფილმს, სერქან. არა, დავიღალე. Yorgunum. კარგი. მაშინ შხაპს მივიღებ. კარგი. იმის ალბათობაც კი მანადგურებს, რომ შეიძლება სხვასთან იყო. ვიღაც სხვა შეგეხება ისევე, როგორც მე. შემოგხედავს ისევე, როგორც მე. ის, რომ იგივე ღიმილით გავუღიმებ სხვას, რომლითაც დღეს მამშვენებდი. ვიცი, ეგოისტურია, მაგრამ მინდა მხოლოდ ჩემი იყო. ეს ეგოისტურია, ვიცი, მაგრამ მინდა, რომ მხოლოდ ჩემი იყო. მე მიყურო. ესე იგი, ამ დღისგან სამახსოვროდ დარტს თან შეინახე. მართლა? მშვენიერი საჩუქარია. მართლა ძალიან კარგია. დიდი მადლობა. ისე მიხარია, თითქოს ცნობილი ჯილდო მივიღე. გონებიდან ვერ გიშორებ. როგორ შეიძლება სხვა ვინმე შევიყვარო, როცა შენ არსებობ? ჩემი სული, სხეული და გული ყველაფერი შენ გეკუთვნის. ვიცი, შეუძლებელია, მაგრამ მინდა რომ მხოლოდ შენ მიყურო, რომ მხოლოდ შენ გამიღიმო, შემეხო, ჩემი იყო. სერქანი მოვა საუზმეზე. დიახ. ქალბატონი ედაც მოვა. იმედია ედას არ უთხარი, რომ სერქანიც მოვა. ცხადია, არ მithქვამს, რას ამბობთ? ფონდის დღევანდელ სხდომას ონლაინ ჩავატარებთ? არა. სულ მავიწყდება. მავიწყდება სახლიდან გასვლა რომ შეგიძლიათ. მოდი აქ, მოდი. ყველამ კი არ იცის სახლიდან გასვლა რომ შემიძლია. მათ გონიათ რომ მხოლოდ ედასთან ერთად გავდივარ. რატომ? ედას არ უნდა მოვშორდე. უნდა გავიგო არის თუ არა ედასა და სერქანს შორის სიყვარული, თორემ ყველაფერი ასე დამთავრდება. ღმერთმა დაიფაროს. აიდან. ვარჯიშზე მივდივარ. იქიდან კი კლუბში. საღამოს გვიან მოვალ. ნუ დამელოდებით. ალთეკინ, იცი რისი თქმა მინდა? იქნებ ქალბატონი ონური ჩემი მწვრთნელიც გახდეს. არა, ვერ გახდება. სამწუხაროდ დრო არ აქვს. როგორც ჩანს, დღეს მასთან ერთად ვარჯიშობ. იქნებ მას კითხო. ამის აუცილებლობა არ არის, აიდან ისედაც ვიცი არ ცალია. სხვა მწვრთნელი იპოვე. კარგი. შენ სტილზე უარს არ ამბობ. კარგად იყავით. დავწვავ რაც ცაცვია. ვიცი. შენ რატომ ზიხარ ასე? სულ ნელურია. მართალია. ბალახოვანი ჩაი ხომ არ გნებავთ? აქ მოგიტანოთ? მიდი დაადგი. გოგო, შენ რა კატას ეფერები? მიდი, ცოტა ძლიერ. არასდროს, არასდროს, მით უმეტეს თვითონაც არ უნდა. ამას ვერ გავაკეთებ. ასე რატომ ამბობ? ისე მოვიქცევით, თითქოს თაყვანისმცემელი ყავს. მერე რა? ედას დაუკითხავად ვუპოვით შეყვარებულს, არა? არავის არ მოუძებნით, არავის. ისე მოვიქცევით, თითქოს ვიღაც არის, იმისთვის, რომ სერქანმა იფიქროს ასე. მერე, ასე თუ იფიქრებს, გამარტივდება, უფრო გაბრაზდება და გაუბედურდება. უნდა იფიქროს, რომ ედამ დაივიწყა. აი ასე დაუაიფერ. შურისძიების დრო მოვიდა. ცოტა უხერხულად ვიგრძენი თავი შურისძიება რომ ახსენე. კარგი, როგორი გეგმა გვაქვს? მისმინე. ეგ მარტივია. რა არის მარტივი? აქ რას აკეთებთ? რა ხდება? დილამშვიდობის. საუზმეს ვაკეთებთ, საუზმობის დროა. მიდი, მიდი. არა, ქალბატონ აიდანთან წავალ, სადღაც უნდა წავიყვანო. მიდი, წადი. წარმოუდგენელია, ეგ ქალი ზღვარს გადადის. შენ რა მისი მძღოლი ხარ? ეგ რა შუაშია? უჩემოდ ვერ გადის, რა ქნას? საუზმეზე არ დავრჩები, იქ ვისაუზმებ. გამოვიცვლი და წავალ, გემრიელად მიირთვით. მიდი დროებით, წარმატებები. მოკლედ მისი თაყვანისმცემელი მაღალი, შავგრემანი, დაკუნთული, მიმზიდველია. მაღალი? მეც ვეღარ ვუძლებ. წინა საღამოს თქვა, გეფიცები, წინა საღამოს მითხრა. მელო.